აგე მიდი შემეხე ხელით მიდი მოგზა ზალადობა ქრისტეს ხო ქრისტეს ზალადობა არა ზალადობით მოდიხარ შენ ჩემს კიდე ნამუსო ადამიანი ხარ ნამუსოს ნუ განეკითხა ბავშვები დადია განეკითხა ბავშვები ასე ტიტველი ხანდეს დადიოდა ტიტველი ასე არ უნდა და ხელით აგეხე ხელით მეხები ზუსტად და მიდი წინედგე შენს გარდა მე მგონი სხვა არის ხო და შე ვინახარ სადაც ასე მე არ შეგიშობ შენ ტაძარში აქამდე თუ ვიყავი სად იყავი არ ვიცი. აქ ვიყავი სამების ტაძარში. ტაძარში მე რო ვიყავი მაშინ არ მაინტერესებს 4 ვიყავი ვიყავი და რა მნიშვნელობა აქვს. მაშინ არ იყო ეს ტაძარი? ხელით მე არ ვიყავი. მე ჯიკავები რა იქ? ასე ტაძარში არ შეგიშვი. მე ჯიკავები. ასე ტიტველი ტაძარში არ შეგიშვი. მე ჯიკავები ხელით. დამანერე სანთელი მინდა ავანთო და დამანერე ტიტველი არის ანდაშა ტიტველი შენ ახა ტიტველ შემოსილი თუ ხარ ქრისტიანი ხარ ბიჭო მოძალადე მოძალადე ხვენი ფარისევლები ხართ მახჩო ბიჭო მახჩო მახჩო ყადა შეხედეთ ამას ეგენი არიან ქრისტე აბათი უნდა იცა მო ეცოდე შენ ახარა ბიჭო თუ ხედი აი ბიჭო რაშო გადი რაშო ბიჭო გადი სატანა ანგედან გადი სატანა ხარ ბიჭო სატანა ხა ქრისტეს სახელით სარგებ რო თვითონ თქვენ მართლა ხატია ძე ხატი მიწირავს ხელში ხატი ბიჭო ხატ რა ნახეთ ხატი შხელი გამოდი გამიშ ხელი ხავი ხატი მიწირავს ხელში და ხაც ერთ ძეცი პატივი გამოდი აქეთ და ხაც ერთ პატივი მუსიკი ჩასმული შემოდი ხაც ერთ პატ ხელი ხელი გამიშ ბიჭო დადი ხელი გამიშ ხელი გამიშ ნუ მაჯიკა დადი ხელ გამანებე თავი ასე არ შეგიშობ და დადი მე რომ მოვალ ხა მე მაჯიკა გი დადი გადი დამანებე თავი. გადი ახ დამასვენ. გადი გადი დამანებე თავი. სატანა შენში თქო გეუნები. გადი სატანა ახედ. გადი სატანა ახედან თქო. შვილის ტოლებაღნები დადიან. ეს ზუგად მოყველი კაცი. აბე შვილის ტოლებაღნები სადგინაში. გამოდი ახეთ. мамао шехай рафер заладу мамао мамао моцалате ари ეკლესია ხი мамао ხატი მიჭირავს ჯერ ხელში ამას აფერ შევაშიშ შეხე რაფერ ათხრებს შეხე მამოდი რიჯო კაჩარდი გამიშ ხელით მამოდი ხელი გამიშ ხავი გამიშ ხელი ბიჭო გამიშ დაანებე გავიდეთ რა გამიშ ხელი დაანებე თავი რა კაჩერდი დაველაპარა კაჩო გამიშვა ხელი მამაო ძო დაანებე გული მამაო გამიშ შეხე გამი რამინდა სანთელი მინდა ვანთო და ეს ხატი მინდა დავტო. შენ ძღვიდა იმას კი ხარ ხარ აფრიკაში. მამაო, ვალილოს გამოვყევი ასე მე 7 ნოემბერს იანვარს. თავისუფლების მოედნიდან სამების ტაძარში. ასე შეშვე. კი, ასე. და კამერით იძებს. მე მეტო რო ზალადობა რო ვარ. ზალადობა? მე ვარ გი ნორმალურად და მოტაძარში. მამაო, ეს იქ შევა ნორმალურად? ჩაიცვი, გასა, გან ნორმალურად. ქრისტე არ ზალადობს. შენ ზალადობ, შენ თორე ქრისტე არ ზალადობს. მაცა